დღეს, ანუ იცით რომ მე არასდროს არ დამიმარცხებია რა დრაკონი. ხო და ვინც იცით რომ მე არასდროს არ დამიმარცხებია დრაკონი, ვაფშე ნეზერ პორტალი გავაკეთე მარტო რომ შევიდე გერმე მომკლეს. ხო და დღეს მე უნდა დავამარცხო დრაკონი. კარგი, პირველ რიგში მოვიპოვოთ ცოტა ოდენი ხე, ანუ ვერ დავამარცხებ ვიცი, მაგრამ რა ვიცი, აი რაღაც შევეცდები რა. შეიძლება მართლა დავამარცხო. კარგი, უკვე ანუ რაღაცას მაინც ვიზამ რა, ისეც აი ეპიზოდებად დავყოფ შეიძლება დავყოფ. თუ არ მოგვიდეთ პირველივე ეპიზოდში. ვა, აქ რა კაი ადგილია. What? კაი, ახლა აქ შევალ აქ მე ყვავილებში. რა ცოტა იყო. იქით გადავალ რა, ვაფშე რა ხდება იქით. მაგრამ აი ისეთი კარგი ის იქნება ვიდეო ეს, რომ ჯერ ეგეთი არ გადამიღია, ანუ ისე კარგად უნდა ვითამაშო ეს თამაში. ხელი ხო, უნდა ვითამაშო ეს, ხო და რა ვიცი რა. კარგი მოჭრა ეს ისა. და რა ვიცი, კიდე უნდა გითხრათ ვიდეოს ბოლოს თუ რამე იქნება, გეტყვით ვიდეოს ბოლოს თუ არ დამავიწყდა რამეს რა. ვა, ცოტა ჭედავს, არა უშავს. ანუ კი ვთქვი რომ მოვიხსნიდი ნიღაბს ისე გამახსენდა ახლა. მგონი ძალიან დიდი ხნის წინ რომ ვთქვი რომ თუ ჩემი ვიდეო ავიდოდა რომელიმე 50 ლაიქზე, მე მოვიხსნი ნიღაბს, მაგრამ აი იმდენად შევეჩვიე რომ თითქოს ანუ სკინად კი მაქვს, მაგრამ ხო რა. ხო, ვიდეო კი არ ავიდა, მაგრამ ერთი შორტ ვიდეო ავიდა რა, 100 გადაცდა საერთოდ და 500 000-ზე, კი არა, 5000-ზე მეტი ნახვა დააგროვა. კი არა, 50,000-ზე მეტი ნახვა დააგროვა. არა, ხო, კი 50,000-ზე. ახლა დავქრათ, ხო, წერაქვი მინდა. წერაქვი ასე იქრავდება, აი ასე, ეგა. და რა ვიცი, მეტი არაფერი აღარ მინდა ამას მოჭრი. ანუ ხის იმაში გამოვდივარ რა, კიდე სხვა ნივთები რო დავიმზადო აი ხის დეფიციტში, ანუ მაკელდება რა და ეგრევე შემიძლია რომ ქვის ნივთები დავიმზადო. კაი, ახლა იქით წავალ, იქ აქეთ შეიძლება რამე მაგარი იყოს, აი სოფელი შეიძლება ვიპოვოთ, ამიტომაც ასე ვივლი. სწრაფად ვიაროთ ახლა რა. ან შეიძლება სადმე აუ, უკან ქეივი იყო, რატო არ დავუკვირდი? მაგიტო დავიქრევცე წერაქვი. კაი, არა უშავს პიკექსი. კაი, არა უშავს. აი, აქ ქვებია. აი აქ შეიძლება იყოს რკინა. რკინა, რკინა. ქვალიც არა, არა, რკინა. ვა, ქვალი. კაი, ამას ახლა მოვჭრი და ქვის ნივთებსაც დავიმზადებ რა, თორე მოვიწყინე ამ ხის იმით. 1, 2, 3. მოდი მეტი აღარ გვინდა რა. მაინც ინვენტარში მქონდეს გამოსაწვავად შევინახავ. ასე და ასე, ასე დავიქრავთათ ცოტა ოდენი. ცოტა ოდენი ისიც დავიმზადოთ რა. რა ქვია იმას? ჯოხი, ხო? ჯოხი, ცოტა ოდენი არა, ცოტა ბევრი. ჰა, ჯოხი. ეს მოვჩეხოთ ახლა, მოტყდი. ო, იმას გადავიტან ვაფშე. სულ მოვაშორებ. აი ასე იყოს. და ესე მოვჭრათ რა ესე. <coughs> რა მოვჭრათ, მოვტეხოთ ესენი. მარტო ორი ქვალი იყო პირველად ორი ქვალი მარტო. აი როცა არ გინდა მაშინ არის რა ერთად ბევრი. ეხლა აღარ მინდა და იქით ბევრია. კაი, მოდი მოვჭრეთ ეს. ოთხი, ხუთი, აუ ძალიან ბევრია რა, ყველას არ მოვჭრი მაინც. აი ამდენი იყოს. ან ცოტა კიდე მოვჭრათ. ვა, ეს შეტყობინებები რა არის, ვერ ვხვდები. ქვემოთ რომ მიწერს 10 9 8 7 1 5 1. კაი, ეს ამ ესენი მოვჭერი, 11 ცალი მაქვს. რა ესენი მოვჭერი. დავიწყეთ რაც ვთქვი და სახლის გაკეთებას მე არ ვაპირებ. რა მინდა სახლი, დრაკონს ვამარცხებ. კი არ ვცხოვრობ. ო, ცხვარი დამჭირდება. ხელით უნდა გავანადგურო, ხელით. არანაირი იარაღით. ვა, მიდი მოკვდი, მოკვდი. იმედი არ დამავიწყდება ვიდეოს ბოლოს იმის თქვა, აი რაც მინდა რომ ვთქვა. რაც მინდა რომ ვთქვა, ხო, ესეა სწორი. ხო, ისე ასე იყოს. არაფერი, მე არაფერი არ მიგულისხმია, ასე იყოს. ყველაზე კარგი ადგილი ჩემთვის. კაი, მართლა არა, მაგრამ აქ ძალიან მაგარი ვიჩის სახლი შეიძლება ვიპოვო სადმე. კაი, გადავხტეთ ასე. ოპა, რა კაი ადგილია. კაი, აქ ჩავხტე. ვიცი რომ არავის არ უყვარს ესეთი ადგილი, მაგრამ. რა ვიცი, მე მიყვარს რა. ანუ ახლა საცხოვრებლად 10-დან 0-ს კი არა, -1-ს დავუწერდი. კაი, ასე გადავიდეთ. აუ, აუ, არა, აქ ნავი მინდა, ნავის გარეშე ვერაფერს ვერ გადავალ. კაი, ნავიც მინდა და ისე დასაწყისში დამექრავთო, მეთქი რაღაცაში გამომადგილად ხო, მაგრამ დამავიწყდა დაქრავთვა. ნავი ხო ასე იქრავთება. აუ, ხო. ნავს ხო ნიჩაბიც უნდა. აუ, ეს ახალი შემომატება რატო არის აქ ნიჩაბი რო უნდა ნავს? რა შუაში, კი, ანუ კი, კაია რომ ესე კაია რომ შემოემატა ნიჩაბი, არავინ არაფერში არ იყენებდა და ნავად მაინც დაიქრავთოთ ვინმეს. ხო და კაია რომ შემოამატა. აუ, იმ ამასაც გავაკეთებ და კიდე რა ხმალი. აი ესე. და ხმალი უნდა იყო, ანუ მიჩვეული ვარ რომ ხმალი უნდა იყოს აქ პირველზე რა და სულ ხმალს პირველზე მშვები ხოლმე. ახლა დავდოთ ნავი და გადავცუროთ. ჩავჯდეთ. ოთ, ეგ ჩავჯექეთ. კაი, საით წავიდე? საით უფრო ღრმა არის. მოდი აქეთკენ წავალ. თან ამათაც ავიღებ. აუ, აქეთ რა ხდება? კაი, წამო, ახლა იქით გადავუხვე. ვახ, ცოტა. რაღაცები მიჭირს. ეს მოვშეხოთ ახლა. კაი, ახლა ასე ვივლი, ვივლი. ვივლი, ვივლი. აქ რაღაც სხვანაირი აქვს ფერი მიწას. კაი, აბა ამ ხეზე ავძვრები და იქ რამე კარგი ადგილი მოვნახო. არა, ვაფშე ერთი კაი ადგილი ვერ მოვნახე. კარგი. უნდა ჩავხვიდე აქ, ანუ სადაც არაა წყლიანი ადგილი, იქ უფრო მეტი ის არის. მეტი შანსი რომ ის ანუ უფრო მიწიანი ადგილი უნდა იყოს, ვიჩის სახლი რო იყოს, ანუ ჯადოქრის სახლი რა. პორტი ჯადოქრის დამპალი ბებოსი. ოპა, ცხვარი და მეორე ცხვარი ჩემთვის. კაი, ვათ, ეს რა შუათით გავს. ვატა კიდე ვატ კიდე მესამე ცხვარი და ლოგინი მზად მაქვსო. კაი, წავიდეთ ახლა იქით. აუ, ნავით არა, მოდი ასე გადავცურავ ჩემით. ოპა, პატარა ძროხა. მოდი მოკლავ, კაი, არ მოკლავ, იმიტომ რომ არაფერს არ აკეთებს. თან საწყალია. თან წავიკითხე, რომ კეთილი უნდა იყო მაინკრაფტის ცხოველებთან. <gasps> კიდევ ორი ცხვარი, ახლა სამი რო იყოს გავაფრენ. არა, ორია. გავაფრენ იმას, ჩემ თუთიყუშს. არ მყავს, მაგრამ რა ვიცი. რა დამემართა. კაი, ახლა იქით წავიდე. ო, ეს კაი ადგილია. <gasps> ეს ძალიან კაი ადგილია. ახლა აქ ეს ძალიან კაი ადგილია. ახლა აქ უბრალოდ აქ ვიქნები. არა, არა, მე დასახლება არც მიფიქრია. აუ ისე აუ აქ ჰარდქორის ვიდეოებს გადავიღებდი. კაი ადგილია ჰარდქორისთვის. ბაყაყი რაც აქ დევს ერთი, მაგრამ მაინტერესებს. არაფერი. კაი. ოპა, ფუტკრე, აუ ფუტკრებთან რა კაია. <gasps> კიდევ ორი ცხვარი აუ ეს ძალიან კაი ადგილია, ტო. ფუტკრისთვის მომიღწა და დარხეული მაქვს. არა ახლა მე ეს ანუ რომ მოვკვდები მაინკრაფტში მაგაზე კი არ ვამბობ, მაგრამ აი მე ანუ კაი ადგილია რა და ახლა რომ მომიხვიდეს აქ დამემტვერს, მერე აი მერე მაგ დამეხრხება. კაი. აქ პატარა სახლსაც გავიკეთებ რა. დიდ ხნიანს არა რა, პატარა ხნიანს. ანუ პატარა სახლს გავიკეთებ რა. რა, კაი მერე ახლა გავაკეთებ სახლს და მერე დაგიბრუნდებით რა მეზარება ახლა ისე. აუ მოდი აღარ იმას ვიზავ და აქ დავასრულე რა, აქ დავასრულე ვიდეოს, მაგრამ სათქმელი რაც მინდოდა იცი რა იყო? ის რომ ახლავე არ გეტყვით ახლა მაინც არ არის. ცოტა დიდხნიან ვიდეოს რო დავდებ მაშინ გეტყვით რა მაგ სათქმელს. ხო და გეტყვით მერე მაგ სათქმელს. ხო რა. ხო და შევალ ახლა და აქ ვიქნები რა. და შემდეგ ეპიზოდში შეგხვდებით, მანამდე მე ხო რა, კარგად..